მოგესალმებით წვირფასო კოლეგებო, მოგესალმებით ჩვენ საზოგადოებას. Დღეს გვაქვს თავდაცვითი უშიობის კომიტეტის მორიგის ხდომა. Კვორუმი გვაქვს. დღესასრიგით წარმოდგენილი არის 4 საკითხი და შესაბამისად გთხოვთ დავადასტუროთ წარმოდგენილი დღესასრიგი. Დიდი მადლობა. Პირველი საკითხი არის საქართველოს პარლამენტის თავდაცვითი და უშიობის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილის თანამდებობაზე ასარჩევად ფრაქცია ქართული ოცნება. Ოცნების მიერ წარმოდგენილი ბატონი თენგიზ შარმანაშვილის კანდიდატურა. ბატონი თენგიზი არის გამოცდილი იურისტი, მას აქვს ასევე ძალიან დიდი პოლიტიკური გამოცდილება, დიპლომატიური გამოცდილება და ვთვლით, რომ მისი კომიტეტში გაწევრიანება, მისი მოადგილის თანამდებობაზე არჩევა მნიშვნელოვნად გააძლიერებს ჩვენს კომიტეტს. Მე პირდაპირ გთავაზობთ, რომ დავაყენოთ კენჭის ხრაზე ეს საკითხი. Da, გთხოვთ ყველას მხარი დაუჭიროთ მის კანდიდატურას. Ვაყენებ კენჭის ხრაზე, ვინ არის მომხრე, ბატონი თენგიზ შარმანაშვილი, აუჩიო თავდაცვითი უშიობის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილედ. Მადლობა. Წინააღმდეგი ხო არ არის ვინმე? Წინააღმდეგი არ არის. თავი ვინ შეიკავა? გასაგებია, ბატონოთ, თქვენ არჩეული ხართ თავდაცვითი უშიობის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილედ, გისურვებთ წარმატებულ საქმიანობას. Აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩვენი კომიტეტის ყოფილ წევრებს, ბატონ ვლადიმერ ჩაჩიბაიას და გიორგი ხელაშვილს გადაუხადო დიდი მადლობა კომიტეტის საქმიანობაში შეტანილი ნაყოფიერი წვლილისთვის და უსურვო წარმატებები. მეორე საკითხი დღესასრიგში კოლეგებო გახლავთ საქართველოს პარლამენტის წევრების ბატონი მიხეილ სარიოლაძის, ადი იონათამიშვილის, ზაზა ლუმინაძის, გენრიეტა წიწავას, ვლადიმერ ჩაჩიბაიას, მაია მენაყარიშვილის, ალუდა გუდუშაურის, ქალბატონ რიმა ბენაძის, ქეთევან დუმბაძის, ანტონო ბოლაშვილის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესი წარმოდგენილი საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის. უკაცრავად წარმოდგენილი საქართველოს კანონის პროექტი პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე, ასევე სამხედრო ხდის სამსახურის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე და სამედიცინო სოციალური ექსპერტიზის შესამცვლელების შეტანის თაობაზე. ბატონი მიხეილ სარჯველაძე, მომხსენებელი. თქვენ ბატონი მიხეილ. მოგესალმებით კოლეგებო, საზოგადოებას მივესალმებით. დღეს განსახილველად წარმოვადგენ პაკეტს საკანონმდებლო ცვლილებებისა, რომელიც უკავშირდება ერთი პრობლემის გადაჭრას და ეს საკითხი გახლავთ შემდეგი. Დღეს მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით, როდესაც არასრულწლოვანი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, სტატუსის მქონე პირი აღწევს სრულწლოვანების ასაკს, ესე იგი ორი პარალელური პროცესი ვითარდება. ერთი იმის გათვალისწინებით, რომ მეთოდოლოგია შეშმემ პირად ცნობისა არასრულწლოვნის შემთხვევაში და სრულწლოვნის შემთხვევაში არის სხვადასხვა. სრულწლოვანების ასაკის მიღწევის შემთხვევაში აუცილებელია ხელახლა ამ მეთოდოლოგიის მიხედვით სტატუსის მინიჭება და შეიძლება ადგილი ჰქონდეს მთირე პერიოდის წყვეტას, როდესაც სტატუსი არ ექნება ადამიანს, რომელიც მანამდე შეშმეპირი იყო და მოგვიანებითაც დიდი ალბათობით, აი 99%-ით აუცილებლად მიიღებს ამავე სტატუსს. Და მეორეს მხრივ 18 წლის ასაკის მიღწევისთანავე პირი ხვდება იმ ბაზაში, რომელიც მიეწოდება გამწევ კომისიას და შესაბამისად შეიძლება მოხდეს ისე, რომ შეშმე პირი, რომელიც შეუძლებელია უბრალოდ რომ გაწვეული იქნას სამხედრო სამსახურში, შესაბამისად მისი გაწვევა ხდება, იმიტომ რომ ვერ ხედავს გამწევ კომისია იმ სტატუსს, რომელიც მას ჰქონდა არასრულწლოვანების პერიოდში და შესაბამისად რომ მოგვიანებით რაღაცა პერიოდში მოსალოდნელია, რომ კვლავ მიენიჭება შეშმე პირის სტატუსი. აქედან გამომდინარე იგივე ოჯახ წევრებს მშობლებს უწევდათ გარკვეული პერიოდი და ეს არ არის რა თქმა უნდა მასშტაბური და დიდი რაოდენობის, მაგრამ მაინც გარკვეული სირთულეების გადალახვა იმისთვის, რომ თუნდაც ამ წყვეტის პერიოდში დაესაბუთებინათ და შესამისად აეცილებინათ აი ეს პროცედურები, რომელიც უკვე განსაზღვრულია მოქმედი კანონმდებლობით სამხედრო სამსახურში გაწვევასთან დაკავშირებით. ამიტომ ჩვენ შევიმუშავეთ ასეთი მექანიზმი, მათ შორის აღმასრულებელი ხელისუფლების დაწესებულებებთან, ასევე დაინტერესებულ პირებთან კონსულტაციების შედეგად, რომლის მიხედვით გაჩნდება გარკვეული მოკლე პერიოდი, ამ შემთხვევაში 3 თვიან პერიოდზე გვაქვს საუბარი, რომელიც სრულწლოვანების მიღწევის შემდეგ პირთათვის, რომლებიც მანამდე იყვნენ შეშმე პირის სტატუსის მატარებლები, რომელი პერიოდის განმავლობაშიც მათი სამხედრო სამსახურში გაწვევა არ განხორციელდება და ამ ბაზაზე მონაცემთა ბაზების ხედვის შესაძლებლობა ეკუთვნის კომისიას. ესე იგი აუცილებელია, რომ კოორდინირება ხდებოდეს, ასე ვთქვათ, მონაცემების გაცვლა ხდებოდეს იმ პირებთან მიმართებაში, ვისაც შეიძლება ასეთი საფრთხე წარმოეშობოდეს. Ну ამ შემთხვევაში ერთადერთი
problemuri საკითხი რაც შეიძლება არსებობდეს, თუკი ვივარაუდებთ რომ 18 წლის ასაკის მიღწევის შემდეგ შეშენებული სტატუსი აღარ გაურცელდება და შესაბამისად დაიკარგოს, შეიძლება ეს სამთვიანი პერიოდი გაწევასთან მიმართებაში სხვა თვალსაზრისით ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ შეღავათი იმ პირთათვის, ვინ შეიძლება იმ მსგავსი ბიუროკრატიული სირთულეების გამო გარკვეულ პრობლემებს აწყდებოდნენ ამ პერიოდის განმავლობაში. Შესაბამისად ფიქრობ რომ ცალსახად პოზიტიური ცვლილებაა, ცალსახად ვამბობ იმიტომ რომ არავითარი დანაკარგი არ არსებობს და მეორეს მხრივ გამართლებულია, იმიტომ რომ ბიუროკრატიულ სირთულეებს ვართულებთ ადამიანს, რომელთა ოჯახის წევრები არასრულწლოვნები არიან შეშმე პირები. Აქედან გამომდინარე, გთხოვთ რა თქმა უნდა მხარდაჭერას ამ კანონპროექტის ამ კომიტეტში განსახილველად ეს წარმოდგენილი იქნა იმის გათვალისწინებით, რომ საკითხი შეხება სამხედრო სამსახურში გაწევას, თუმცა უპირატესად მთავარი მიზანი ამ კანონპროექტისა გახლავთ კიდევ ერთხელ მეორე ბიუროკრატიული სირთულეების არიდება პირთათვის, რომლებიც არ ექვემდებარება სამხედრო სამსახურში გაწევას და მეორეს მხრივ რა თქმა უნდა არ უნდა უწევდეთ მათ თუნდაც ბიუროკრატიული სირთულეების გადალახვა იმ დროს, როდესაც შეიძლება ამ საკითხის ისე დარეგულირება, რომ ინფორმაციის გაცვლის შედეგად არიდებული იქნას მსგავსი სირთულეები. მზადვარ რომ კითხვებზე გიპასუხოთ. წინასწარ დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის. Მადლობთ ბატონო მიხეილ, კოლეგებო კითხვები ხომ არ არის მოხსენებელთან? ბატონ დევჭანკოთაძე. მოგესალმებით. სამი თვე იქნება მიხსნათ კიდე გარმე, რაღაც ვერ გავიგე, რატომ არის სირთულე. Მადლობთ. კი ბატონო, ეს არის ხელახალი ექსპერტიზა, როდესაც ტარდება შეშენებული სტატუსის მისანიჭებლად. ჩვენ მქონდა კონსულტაციები მათ შორის ჯანდაცვის სამინისტროსთან და მათ შორის დაინტერესებულ პირებთანაც, აი ვისაც გაუვლიათ ეს პროცედურა და ხელახალი ექსპერტიზის და პროცედურების ჩატარებას მაქსიმუმ ესაჭიროებოდეს სამი თვე. არის უფრო მოკლევადებზეც საუბარი რეალურად, ნუ ამ შემთხვევაში თუ მინიჭება განხორციელდება, ამ ვადით იქნება შეზღუდული და შესაბამისად ეს მაინც მოიხსნება ის წესრიგიდან პირი, რომელსაც მიენიჭება შეშენებული სტატუსი, ხოლო სამი თვე არის შეიძლება მაგალითად სწრაფად ვერ მივიდნენ მაგალითად ექსპერტიზის ჩასატარებლად და შესაბამისად აი ამ ისევ ბიუროკრატიული მიზეზებიდან გამომდინარე რომ არ იყოს კიდე ხელახალი პრობლემები, თუმცა კი იმის იქით რა თქმა უნდა ეს იკეტება და შესაბამისად შეიძლება ის სირთულეები კლავაც წარმოიშვას. ამიტომ რასაკვირველია ჯობია რომ ამ სამთვიანი ვადის დაცვით ყველამ რა თქმა უნდა ეს სტატუსის გადამოწმება მოახერხოს და შესაბამისად ეს პრობლემა არ არსებობდეს. Მადლობთ. სხვა კითხვები ხომ არ არის მეგობრებო? სხვა კითხვები არ არის. კი ბატონო. დიდი მადლობა. მადლობა ბატონო მიხეილ. შემდეგი საკითხი გახლავთ. საქართველოს მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესი წარმოდგენილი საქართველოს კანონების პროექტები ტრანსპორტის სფეროს მართვისა და რეგულირების შესახებ საქართველოს კანონის ცვლილების შეტანის თაობაზე, საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამღვევა კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ, სამწარმოო საქმიანობის კონტროლის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე და სხვა. მომხსენებელი გახლავთ საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე ბატონი გურამ გურამიშვილი. გთხოვთ ბატონ გურამ. მოგესალმებით ბატონო თავმჯდომარე, პატრონო დეპუტატებო, განსახელოდ წარმოგიდგენთ კანონპროექტს, რომლის მიზანია შიდა სახმელეთო წყლების ტრანსპორტის სფეროს რეგულირებისთვის საკანონმდებლო ბაზის შექმნა, რაც ითვალისწინებს შიდა სახმელეთო ტრანსპორტის ქვეყნის ერთიან სატრანსპორტო სისტემაში მოქცევას და საქართველოს მდინარეებსა, ტბებსა და წყალსაცავებზე მცურავი საშუალებების ნაოსნობის უსაფრთხოების უზრუნველყოფას. კანონპროექტის მიღების ძირითადი მიზეზია არსებულ სატრანსპორტო სფეროში უსაფრთხოებასთან დაკავშირებული პრობლემები, კერძოდ შიდა სახმელეთო წყლებში ტრანსპორტი საქართველოს კანონმდებლობით დღემდე რჩება დაურეგულირებული, რაც გულისხმობს უსაფრთხოების წესების არარსებობას. წარმოდგენილი ცვლილებების საფუძველზე 2025 წლის 1 იანვარიდან მოხდება საქართველოს შიდა სახმელეთო წყლების ტრანსპორტის უსაფრთხოების წესების და მათ შორის საქართველოს მდინარეებსა და ტბებზე მცურავი საშუალებების ტექნიკური ზედამხედველობის რეგისტრაციის, ინსპექტირებისა და ექსპლუატაციის შევა და დამტკიცება. ამასთან წარმოდგენილი პროექტის საფუძველზე განხორციელდება შიდა სახმელეთო წყლების ტრანსპორტის სფეროში მომხდარი სატრანსპორტო შემთხვევების და ინციდენტების მოკლევა. აღნიშნული ფუნქცია ემატება საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სისტემაში არსებულ სამოქალაქო ავიაციისა და საზღვაო ტრანსპორტის სფეროში მომხდარი სატრანსპორტო შემთხვევებისა და ინციდენტების მოკლევის ბიუროს. კანონი, რომელიც ითვალისწინებს შესაბამის წესების შემუშავებას და დამტკიცებას, როგორც აღნიშნე, შევა 25 წლის 1 იანვრიდან და კანონპროექტს თან ახლავს სხვა კანონებში ცვლილებები. ადმინისტრაციული სამართალდამღვევის კოდექსში, რომელიც ითვალისწინებს ჯარიმების დაწესებას შიდა სახმელეთო წყლების უსაფრთხოების წესის დარღვევისთვის, სამწარმოო კონტროლის შესახებ კანონი, რომელიც კანონის მოქმედება არ უცელდება
საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოზე შესაბამისად მოსამართლის ნებართვის გარეშე იქნება შესაძლებელი მცურავი საშუალებების ინსპექტირება და შემოწმება, ასევე ტექნიკური ხასიათის ცვლილებები შედის კანონში, საქართველოს საგადასახადო კოდექსში, საქართველოს სარკინიგზო კოდექსში და თემატური კომიტეტის მობილიზაციის შესახებ და საქართველოს სახელმწიფო საზღვრის შესახებ. ამ ორ კანონში არის გამოყენებული ტერმინი სამდინარო, რომელიც შეიცვლება შიდა სახმელეთო წყლის ტრანსპორტის ტერმინით. Დიდი მადლობა მზადვარ უკაცოს. მადლობა ბატონო გურამ, კოლეგებო, შეკითხვები ხომ არ არის მოხსენებელთან? შეკითხვები არ არის. დიდი მადლობა ბატონო გურამ, გთხოვთ აბრძანდეთ. დიდი მადლობა. ჩვენ შეგვიძლია ხრის პროცედურაზე, უბრალოდ მე აპარატს ვთხოვ, რომ დავთვალოთ დეპუტატების რაოდენობა და შემდეგ კი ბატონო, პირველი განსახრელი საკითხი არის საქართველოს წევრის ბატონო მიხეილ სარჯულაძის და პარლამენტის სხვა წევრების მიერ წარმოდგენილი საქართველოს კანონის პროექტი პერსონალურ მონაცემთა და საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თავაზე და ასევე პაკეტში შემავალი სხვა კანონები, სამხედრო ვალდებულებისა და სამხედრო სამსახურის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თავაზე და სამედიცინო სოციალური ექსპერტიზის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თავაზე. ვინ არის მომხრე? მადლობთ. ძინააღმდეგი? კი ბატონო, მიღებულია. და მეორე საკითხი, საქართველოს მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესში წარმოდგენილი სხვა პროექტები ტრანსპორტის სფეროს მართვისა და რეგულირების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თავაზე და სხვა პროექტები, რომელიც წარმოადგინა ბატონმა გურამ გურამიშვილმა. ვინ არის მომხრე? მადლობთ მეგობრებო. ძინააღმდეგი? ძინააღმდეგი არ არის არავინ. გადაწყვეტილება მიღებულია, კენჭი უყარეთ საკითხს. კი ბატონო, მე დროებით გამოაცხადებ რამდენიმე წუთიან ტექნიკურ შესვენებას და სხდომის გაგრძელების შესახებ ასევე კეთილი ჩვენ გვაქვს მესამე საკითხი, ეს არის სასაზღვრო უსაფრთხოება და აღნიშნული საკითხის ტექნიკური შესვენება.